საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. გაკვეთილის თემაა გრაფი, მარტივი გრაფი. დღეს ჩვენ გავეცნობთ რა არის გრაფი, გრაფის რამდენიმე სახეს, ამოხსნით ამოცანას გრაფის გამოყენებით. გრაფი გახლავთ წერტილების და ამ წერტილების შეერთების წესის ერთობლიობა. ანუ გრაფი შეიძლება წარმოვადგინოთ როგორც გეომეტრიული ფიგურა, რომელიც შედგება წერტილებისგან, ამ წერტილებს წვეროებს უწოდებენ და წირებისგან, რომლითაც ეს წერტილებია შეერთებული. ამ წირებს წიბოებს უწოდებენ. შეიძლება წერტილთა ყოველი წვილი იყოს შეერთებული, შეიძლება ზოგი წვილი არ იყოს შეერთებული წიბოთი, შეიძლება რომელიმე წვილი ორი წიბოთი იყოს შეერთებული, ან წვერო წიბოთი დაკავშირებული იყოს თავის თავთან. მოდით განვიხილოთ გრაფის მაგალითები და ცნება უფრო ნათელი გახდება. მაგალითად, ხუთი ადამიანი გამოსახოთ ადამიანები დიდი ლათინური ასოებით, თქვათ ისინი არიან A, B, C, D და Y. ამ ხუთი ადამიანიდან ზოგი მათგანი იცნობს ერთმანეთს, ზოგი არა. ანუ ამ ადამიანები ზოგი წვილი ერთმანეთის ნაცნობია და ზოგი არა. მოდით ეს ფაქტი გამოსახოთ გრაფით. ადამიანები გამოსახოთ წერტილებით, ის ადამიანები, რომლებიც იცნობენ ერთმანეთს, შევაერთოთ წიბოთი. აი, ვთქვათ ესეთი იყოს. აი A, B, C, D და Y. აი ასე შევაერთოთ. აი ეს გრაფი რას ნიშნავს? რას აღწერს? A იცნობს C-ს, A არ იცნობს B-ს. A არ იცნობს yes, B იცნობს yes-ად, D იცნობს C-ს და yes და ასე შემდეგ. აღსანიშნავია, რომ იგივე გრაფი შეიძლება სხვანაირად წარმოვადგინოთ. აი A, B, C, D და Y ადამიანები განვალაგოთ სხვა მიმდევრობით. აი ვთქვათ A და C, ასე განვალაგოთ B, D და Y, B, D და Y. ასე დაირად განვალაგოთ. აბა მოდით ვნახოთ. A იცნობს C-ს, შევაერთოთ A და C. B იცნობს C-ს და Y-ს. B იცნობს C-ს და Y-ს. არ მინდა რომ წერტილი B-ზე მონაკვეთზე მოხვდეს. ამიტომ აი ესეთ წიბოს გავაკეთებ. შემდეგ C იცნობს B-საც, A-საც და D-საც. C იცნობს A-ს, B-ს და D-ს. შემდეგ D იცნობს C-ს და Y-ს, D იცნობს C-ს და yes, ye იცნობს b-ს და yes, ეს წირები, ეს წიბოები უკვე გავლებულია. ვიზუალურად ეს გრაფები სხვადასხვანაირად გამოიყურება, მაგრამ ეს ორივე ფიგურა, ეს გეომეტრიული ფიგურა ორივე აღწერს ერთი და იმავე გრაფს. განვიხილოთ კიდევ ერთი მაგალითი. ვთქვათ, ტურნირში მონაწილეობს 4 ფრენბურთის გუნდი, ფრენბურთის 4 გუნდი A, B, C და D. ფრენბურთის გუნდები იმიტომ ავარჩიე, რომ ფრენბურთში, როგორც ცნობილია, ფრე არ არის. ყოველი თამაშის მერე აუცილებლად გამოვლინდება გამარჯვებული გუნდი. გამარჯვებულ გუნდს მივცეთ 1 ქულა, დამარცხებულს 0 ქულა. ვთქვათ, გრაფზე გუნდები წარმოდგენილია წერტილებით და ის გუნდები, რომლებიც ერთმანეთთან ითამაშებენ, შეერთებულია წიბოებით და წიბო იყოს მიმართული გამარჯვებული გუნდისკენ. აბა მოდით ვცადოთ რა სურათს მივიღებთ. აი ვთქვათ, გვაქვს ფრენბურთის 4 გუნდი A, B, C და D. და აი ეს ტურნირის შედეგი ყველა ერთმანეთთან არის თამაშა, ხო? გამოხატულია გრაფით. აი თქვათ ესე. შეიძლება ესე იყოს. აი რას ნიშნავდეს ეს? ამ ითამაშა B-სთან
და ის არის მიმართულია მოგებულისკენ. მოვილაპარაკეთ ასე. მას ამ მოუგო ბეს. ამ წესაც მოუგო. ამ დესთან ითამაშა, მაგრამ დესთან წააგო. და ასე შემდეგ. მოდით ახლა აი გრაფით გამოსახული გათამაშება გამოსახოთ ახლა ცხრილით. ცხრი ესეთი ცხრილი თქვენ გაზეთებშიც გინახავთ, ალბათ თავადაც გაგიკეთებიათ. აი ესეთნაირად გამოსახოთ. 4 გუნდია. A, B, C, D. გუნდებს ჩამოწერენ ხოლმე ჰორიზონტალურათაც და ვერტიკალურათაც. A გუნდი თავის თავთან ვერ ითამაშებს, B B-სთან ვერ ითამაშებს. ამიტომ დიაგონალზე უჯრები შევაფერადოთ. ეს თამაშები ცხადია არ შედგება. ამ ითამაშა B-სთან და მოიგო. მან ერთი ქულა აიღო ამ თამაშში. ამ ითამაშა C-სთან და მოიგო. ამ წააგო D-სთან. თუ ამ B-სთან მოიგო, B-მ წააგო ცხადია. A-სთან ამიტომ აქ 0 დაიწერება. ამ C-სთან მოიგო, C-მ A-სთან წააგო, 0 დაიწერება. ამ წააგო D-სთან, D-მ მოუგო A-ს. გავაგრძელოთ. B-მ ორი თამაში ითამაშა A-სთან და C-სთან, ორივე წააგო. A-სთან წააგო, C-სთან წააგო. D უჯრა ჯერ ცარიელი დავტოვოთ, რადგან B-ს D-სთან არ უთამაშია. C-მ ითამაშა 3 თამაში. ამ 3-დან B-სთან და D-სთან მოიგო ორი თამაში და A-სთან წააგო. მაშ C-მ A-სთან წააგო, B-სთან და D-სთან მოიგო. ანალოგიურად D-მ წააგო C-სთან, 0 ქულა დავუწეროთ და D-მ მოუგო A-ს. დანარჩენი ეს ერთი თამაში არ ჩატარებულა. გრაფით გამოსახული ტურნირის რაღაცა ნაწილი ჩვენ ცხრილითაც გამოვსახეთ. განვიხილოთ კიდევ მაგალითი. ჩვენ ადრე ვამყარებდით შესაბამისობას ორ სიმრავლეს შორის. მოდით გავიხსენოთ ესეთი მაგალითი და დავამყაროთ შესაბამისობა A სიმრავლეს შორის. აი იყოს რაღაცა 4 ელემენტისგან შედგენილი სიმრავლე 6, ვთქვათ 8, 12 და 15. B იყოს მარტივი ერთნიშნა რიცხვები შედგენილი სიმრავლე. გახსოვთ მარტივი რიცხვებია 2, 3, 5, მარტივი რიცხვებია, რომლებსაც აქვს ზუსტად 2 გამყოფი 7. ერთნიშნა მარტივი რიცხვი 4 ყოფილა. შესაბამისობა იყოს ასეთი. A სიმრავლის ყოველ ელემენტს შეუსაბამოდ უდიდესი მარტივი გამყოფი. რა შეესაბამება მაშინ 6-იანს? სიმრავლეს ხან დიაგრამებით გამოვსახავდით ხოლმე, ვენის დიაგრამებს უწოდებდით. აი ეს ელემენტები წერტილებით გამოვსახეთ. მეორე სიმრავლის, B სიმრავლის ელემენტებიც წერტილებით გამოვსახეთ და ვთქვათ, 6 რა შეესაბამება? 6-ის მარტივი გამყოფებია 2 და 3. უდიდესი იქნება 3. 8-ის მარტივი გამყოფია 2. 2 იქნება უდიდესი მარტივი გამყოფი. 12-ის გამყოფები, მარტივი გამყოფები გახლავთ 2 და 3. მაშ 12-ის უდიდესი გამყოფი 3-ია, მარტივი გამყოფი 3-ია და 15-ის უდიდესი მარტივი გამყოფი გახლავთ 5. ეს შესაბამისობა გრაფით არის გამოსახული. მაშ ესეც გრაფია. წერტილები, გეომეტრიული ფიგურა, შედგება წერტილებისგან და ამ წერტილების შემაერთებელი წირებისგან, რომლებსაც წიბოებს ვუწოდებთ. ამ გრაფს აქვს, ნახეთ, 4 და 4, 8 წვერო. 8 წვერო აქვს და წიბო რამდენი აქვს? 1, 2, 3, 4. 4 წიბო აქვს. ეს წიბოები ისრებით არის დაბოლოვებული. ანუ მიმართულებას გვიჩვენებს. ასეთ გრაფს ორიენტირებული გრაფი ეწოდება. პირველი გრაფი არისო ორიენტირებული, მეორე ჩოგბურთელების გრაფი იყო ორიენტირებული. ეს გრაფიც გახლავთ ორიენტირებული გრაფი. განვიხილოთ კიდევ მაგალითი. ვთქვათ, გვაქვს 3 პუნქტი: A პუნქტი, B პუნქტი და C პუნქტი. თუ A და B პუნქტ შორის არის ორი გზა, A და B პუნქტის შემაერთებელი ორი გზა, ხოლო B-დან C-მდე მხოლოდ ერთი გზა, ეს ფაქტი შეგვიძლია გრაფით ასე გამოვსახოთ. ამ გრაფს 3 წვერო აქვს და 3 წიბო. მაგრამ მიაქციეთ ყურადღება. აი ამ ორ წვეროს ადრე
ორწვეროს წინა გრაფებში ერთზე მეტი წიბო არ აკავშირებდა, ამ შემთხვევაში ამ ორწვეროს ორი წიბო აკავშირებს. მაშ როდესაც ორწვეროს აკავშირებს ერთზე მეტი წიბო, ასეთ წიბოს ჯერად წიბოს უწოდებენ. ამ გრაფს აქვს ჯერადი წიბოები. პირველ გრაფს ჯერადი წიბოები არ ქონდა. კიდევ ერთ მაგალითს განვიხილავთ. თქვა გვაქვს სიმრავლე. ესეთი ელემენტების 6, 8 და 12. მოდით განვიხილოთ ესეთი შესაბამისობა. X სიმრავლის ყოველ ელემენტს შეუსაბამოდ ამავე სიმრავლიდან თავისი გამყოფი. მაშ ვიმეორებ. X-ის ყოველ ელემენტს თავის გამყოფს ვუსაბამებთ ამ სიმრავლიდან. 6-ის გამყოფი არც 8-ა და არც 12, 6-ია. 8-ის გამყოფი მხოლოდ 8-ა ამ სამი რიცხვიდან. 12 თავის თავზე იყოფა და 6-ზე. გამოვსახოთ ეს წერტილები, ეს რიცხვები წერტილებით, სიმრავლის ელემენტები გამოვსახეთ წერტილებით. დავარქვათ 6-იანი, 8-იანი და 12, ხო? აი ესე. 6-იანის გამყოფი ამ სამი რიცხვიდან რომელია? მხოლოდ თავისი თავი. ნახეთ როგორ წიბოს გააკეთებენ ხოლმე. ეს წიბო ამ წერტილს, ამ წვეროს შეუსაბამებს თავის თავს, დააკავშირებს თავის თავთან. 8-იანის გამყოფი მხოლოდ 8-იანია. მხოლოდ 8-იანია 8-იანის გამყოფი. 12-ის გამყოფი არის თავისი თავი და 6-იანი. მივიღეთ გრაფი. ეს გრაფი სამი წვეროსგან შედგება. შედგება 1, 2, 3 და 4. 4 წიბოსგან და წიბოს, რომელიც წვეროს თავის თავთან აერთებს, ეწოდება მარყუჟი. მაშასადამე ამ გრაფს აქვს სამი მარყუჟი. შეიძლება ეს ორიენტირებული გრაფია, შეხედეთ, ისრები არის, წიბოს მიმართულება აქვს. შეიძლება გრაფი არ იყოს ორიენტირებული, საერთოდ არ ქონდეს მიმართულება და მარყუჟი მაინც ქონდეს. მას ჩვენ დაფაზე გამოსახული გვაქვს გრაფი, რომელსაც აქვს 5 წვერო, წიბოები აქვს 5. ამ გრაფს არა აქვს ჯერადი წიბოები, ამ გრაფს არა აქვს მარყუჟი. აი ამ გრაფს 3 წვერო და 3 წიბო აქვს და აქვს ჯერადი წიბოები, მარყუჟი ამ გრაფს არა აქვს. აი ამ ბოლოს გამოსახულ გრაფს აქვს მარყუჟები, 3 ცალი მარყუჟი. მოდით ახლა ვთქვათ, რა არის მარტივი გრაფი, როგორ გრაფს ეწოდება მარტივი. მარტივი გრაფი გახლავთ სიმრავლეთა წყვილი. მოდით რახან გრაფია, აი ესე ჟიასოთი აღნიშნოთ. ეს არის სიმრავლეთა წყვილი, მაშასადამე ორი სიმრავლე. პირველი სიმრავლე გახლავთ წერტილების სიმრავლე და მას წვეროები ეწოდება, ხოლო მეორე სიმრავლე არის პირველი სიმრავლის ორ ელემენტიან ქვესიმრავლეთა სიმრავლე. რაღაც რთულად ჟღერს თითქოს ეს გამარტება. მოდით გავშიფროთ აი ამ მარტივი გრაფის განსაზღვრება მაგალითად პირველი გრაფისთვის. ხო, აი მოდით ვნახოთ. მაშ ორი სიმრავლეა. კი ბატონო, პირველი სიმრავლე არის წერტილების სიმრავლე, რომლებიც გრაფის წვეროებია. მაშ პირველი ზედა გრაფის შემთხვევაში წერტილების სიმრავლე არის A, B, C, D, E. 5 ელემენტიანი სიმრავლე. მეორე სიმრავლის აღწერა იყო ცოტა რთული, ხო? მეორე სიმრავლეში ჩვენ ვთქვით, რომ ეს არის პირველი სიმრავლის ორ ელემენტიანი ქვესიმრავლეების სიმრავლე და წიბოები ქვია მათ ამ ელემენტებს, ესიმრავლის ელემენტებს წიბოები ქვია. მოდით ვნახოთ პირველ გრაფში წიბო რა არის. წიბო არის მაგალითად AC, BC, CD. ნახეთ AC წიბო, შეგვიძლია ესე ჩავწეროთ. AC. რა გამოვიდა? AC არის პირველი სიმრავლის ორ ელემენტიანი ქვესიმრავლე. შემდეგი წიბო რომელია? BC. BC-ც G,
გახლავთ V სიმრავლის ორ ელემენტიანი ქვესიმრავლე. შემდეგი ტიპო რომელია? C, D, აი ესეთი. შემდეგი არის D, E, D, E. და ბოლოს დაგვჭა აქ 4 ციბოა და უნდა იყოს 5 ბე ციბო. დაგვჭა ბე ციბო. შეგვიძლია აი აქ რადგან ადგილი არ არის, წინიდან მივაწეროთ ბე. ნახეთ რა გამოვიდა. თვითეული, აი ეს წვილი გახლავთ, აი ეს სიმრავლე გახლავთ, ვეს ორ ელემენტიანი ქვესიმრავლე. ხო? აი ამ სიმრავლეებისგან თუ შევადგენთ სიმრავლეს, მიიღება გრაფის ციბოების სიმრავლე. ხო? ეხლა დავაკვირდეთ. ჯერ ერთი აღნიშნოთ, რომ ე სიმრავლეში არ შედის, არ არის აუცილებელი შედიოდეს ვეს ყველა ორ ელემენტიანი ქვესიმრავლე. მაგალითად, აბეც გახლავთ ვეს ორ ელემენტიანი ქვესიმრავლე და ეში არ შედის. იმიტომ რომ ასეთი ციბო პირველ გრაფს არ აქვს. დავაკვირდეთ ესეთ რაღაცას. თვითეული ეს ელემენტი არის სიმრავლე. სიმრავლეში ელემენტის გამეორება არ შეიძლება. მაშასადამე აქ ვერ იქნება აი ესეთი ქვესიმრავლე ერთი და იგივე ელემენტებისგან შედგენილი. ანუ გამოდის, რომ მარტივი გრაფი არ შეიცავს ისეთ ციბოს, რომელიც ბეს თავის თავთან აერთებს. ანუ მარტივი გრაფი არ შეიცავს მარკუშს. ეს გამომდინარეობს განმარტებიდან. მას ჩვენ მივხვდით, მარტივი გრაფი მარკუშს არ შეიცავს. აბა შევხედოთ ახლა, თვითონ ეს გახლავთ სიმრავლე. ეში ელემენტების გამეორება არ შეიძლება. მაშასადამე თუ ერთხელ უკვე გვიწერია ბე, ჩვენ მეორედ ამ ელემენტს აქ ვერ ჩავწერთ. ეს ნიშნავს, რომ ორი წვერო ბე, ორი წვერო არ შეიძლება იყოს შეერთებული ორი ციბოთი მარტივ გრაფში. მაშასადამე ეს ნიშნავს, რომ მარტივ გრაფს არ შეიძლება ჰქონდეს ჯერადი ციბოები და ჩვენ შეგვიძლია მარტივი გრაფის განსაზღვრება მარტივად ვთქვათ, ეს არის გრაფი, რომელიც არ შეიცავს მარკუშს, რომელიც არ შეიცავს ჯერად ციბოებს. ეს გრაფი მარტივია. ეს გრაფი არ არის მარტივი, ის შეიცავს ჯერად ციბოებს. კიდევ რამდენიმე ცნებას შემოვიღებ. წვეროებს, გრაფის წვეროებს ეწოდება მოსაზღვრე, თუ ისინი არიან ერთი და იგივე ციბოს ბოლოები. ანუ აი ციბოს აქვს ორი ბოლო, ბე და ცე. ბ და ც წვეროები მოსაზღვრე წვეროებია. ა და ბ წვეროები მოსაზღვრე წვეროებია. ა და ბ წვეროები ზედა გრაფში არ არის მოსაზღვრე, იმიტომ რომ ისინი არ არიან ერთი და ციბოთი შეერთებული, მარტივად თქვა, ისინი არ არიან ციბოთი შეერთებული. არ არის ციბოთი შეერთებული ეს ორი წვერო. წვეროს ქვია ციბოს ინციდენტური, წვეროს ეწოდება ციბოს ინციდენტური, თუ ის ამ ციბოს დაბოლოებაა. აი ა გახლავთ აც ციბოს ინციდენტური, ა არ გახლავთ დე ციბოს ინციდენტური. ეს ორი განსაზღვრება. დღეს ამ ცნებებიდან გამომდინარე კიდევ ერთ ცნებას დავამატებ. თუ წვერო არ არის არც ერთი ციბოს ინციდენტური, მაშინ ასეთ წვეროს იზოლირებული წვერო ეწოდება. მოდით ახლა ცოტა გადავთარგმნოთ. თუ წვერო არ არის არც ერთი ციბოს ინციდენტური, ანუ ეს წვერო არ არის არც ერთი ციბოს დაბოლოება, ამ წვეროდან ციბო არ გამოდის, ის იზოლირებულია. მაგალითად, აი იყოს ესეთი გრაფი, აი ესეთი 4-წვეროიანი გრაფი, ეს 3 წვერო შეერთებულია ციბოებით და ეს წვერო არ არის დანარჩენებთან დაკავშირებული ციბოთი, მაშინ ამ წვეროს იზოლირებული წერტილი, იზოლირებული წვერო ეწოდება. ახლა ამოვხსნათ
ამოცანა გრაფის გამოყენებით თქვენი სახელმძღვანელოდან. აგი კითხავთ პირობას. ერთ-ერთ ტურნირზე 6 ჩოგბურთელი ასპარეზობს. აღმოჩნდა, რომ ყოველი სამიდან რომელიმე ორს მაინც ადრე ერთმანეთთან უთამაშია. დაასაბუთეთ, რომ არსებობს 3 ჩოგბურთელი, რომელთაგან ყოველ ორს ადრე ერთმანეთთან უთამაშია. ამოცანის პირობა ცოტა რთულია დასამახსოვრებლად, მაგრამ ნათელია, რომ უნდა გამოვიყენოთ გრაფები, წერტილებით აღვნიშნოთ მოთამაშეები, ჩოგბურთელები. 6 ჩოგბურთელია, მას ჩვენ 6 წერტილს მოვნიშნავთ დაფაზე. ეს გრაფის წვეროებია, ისინი ჩოგბურთელებს წარმოადგენენ. უწყვეტი წიბოთი შევაერთოთ ის ჩოგბურთელები, რომლებსაც ერთმანეთთან უთამაშიათ, წყვეტილი წიბოთი შევაერთოთ ის ჩოგბურთელები, რომლებსაც ერთმანეთთან არ უთამაშიათ. დავუბრუნდეთ პირობას. ყოველი სამიდან რომელიმე ორს მაინც ადრე ერთმანეთთან უთამაშია. ეს ნიშნავს, რომ ყოველი სამი წერტილიდან ორი მაინც შეერთებულია უწყვეტი წიბოთი. დანარჩენები შეიძლება შეერთებული იყოს წყვეტილი წიბოთი, შეიძლება უწყვეტით. ყოველი სამიდან ორი მაინც შეერთებულია უწყვეტი წიბოთი. 6 მოთამაშია. ნებისმიერი მოთამაშე მოთამაშისთვის არსებობს 3 მაინც ისეთი მოთამაშე, რომელთანაც მას ერთნაირი დამოკიდებულება აქვს. ანუ 3-ვესთან უთამაშია, ან 3-ვესთან არ უთამაშია. ვთქვათ, აი ამ მოთამაშეს, რომელიმე 3-თან უთამაშია. შევაერთოთ მათთან უწყვეტი წიბოთი. პირობის მიხედვით, დაი ამ 3 მოთამაშიდან რომელიმე ორს მაინც უთამაშია ადრე, ის ორი უწყვეტი წიბოთი შეერთდება და მივიღებთ მოთამაშეთა სამეულს, რომელთაგან ყოველ ორს ერთმანეთთან უთამაშია. თუ ასეთი შემთხვევა არ არის, ანუ თუ ამ მოთამაშეს არ ყავს ისეთი 3 მეწყვილე, რომელთაგან 3-ვესთან უთამაშია, ეს ნიშნავს, რომ მაშინ მას ეყოლება 3 ისეთი მეწყვილე, რომელთაგან 3-ვესთან არ უთამაშია. ანუ 3 წერტილთან, აი ეს წერტილი შეერთებულია უწყვეტი წირით. მაშინ, პირობის თანახმად, ამ 3-დან რომელიმე ორი ხომ უნდა იყოს უწყვეტად შეერთებული? შევაერთოთ. პირობის თანახმად, ამ 3-დან რომელიმე ორი ხომ არის უწყვეტად შეერთებული? აი ამ 3 წერტილიდანაც რომელიმე ორი უწყვეტი წიბოთი უნდა იყოს შეერთებული. ეს ორი წყვეტილია, მაშეს მესამე წიბო უწყვეტია. მივიღეთ მოთამაშეთა სამეული, რომელთაგან ყოველ ორს ერთმანეთთან უთამაშია. თქვენ ამ საკითხების შესასწავლად, უკეთ გასაცნობად, შეგიძლიათ წაიკითხოთ სახელმძღვანელოს პარაგრაფი 1-5 და ამოხსნათ სავარჯიშოები, რომლებიც ახლავს ამ პარაგრაფს. გისურვებთ წარმატებას.